მოგესალმებით, მე ვარ თორნიკე ნანიკაშვილი, სპორტ-კლუბ კლასის ერთ-ერთი ინსტრუქტორი. დღეს მინდა ვისაუბრო დამწყებთა სავარჯიშოზე, თუ რატომ და რისთვის ვაკეთებთ იმ 12 მოძრაობას. ესე იგი, სანამ სტუდენტი გადავა სპარინგზე, მანამდე გადის ლაცაოს ტექნიკას და ლაცაოს ტექნიკაში ხდება მისი რეაქციების კორექტირება. ესე იგი, რომ დავიწყოთ პირდაპირ სპარინგი, მას რეაქცია ექნება ყველა ჩემს მოძრაობაში. ეს შეიძლება გამოიხატებოდეს როლიკის შემთხვევაში ხელის ჩაწევით, რაც შეცდომაა, პირობი გადავა შეცდომას. ეს შეიძლება გამოიხატებოდეს ორივე ხელის ჩაწევით. ამ შემთხვევაშიც მინახავს ხშირად ხელებს გამოთ 1, 2, 3. როდესაც ვურტყამთ ფეხში, პირველი რეაქცია ნორმალური ადამიანის არის ხელის ჩაწევა. და დიდი შეცდომაა, იმიტომ რომ ამ დროს სახე გრჩება, უმჯობესია დაბლოკოთ ფეხი. ეს არ არის დოგმა, რომ აუცილებლად ესე უნდა დაბლოკოთ, ეს არის მხოლოდ სავარჯიშო, რომ ჩამოგვეყალიბდეს სწორი რეაქცია. მუშაობთ. იგივე აქაც არ არის რეაქცია ურტყამთ. ანუ სავარჯიშოს დანიშნულება არის აღვიქვათ მოძრაობები, აღვიქვათ პოზიციები და ჩამოგვეყალიბდეს ჭყალებში ჩავსვათ სწორი რეაქცია. დიდი შემთხვევაა, რომ ლაცაოს ტექნიკას აკეთებენ ძალიან მსუბუქად, ყოველგვარი წნეხის გარეშე. რაც შეცდომა. თუ გვაქვს აქ წნეხი, მუშავდება გამშლელი კუნთი, შესაბამისად დარტყმის სიძლიერეც მოგვდის. შესაბამისად, თუ ჩემი პარტნიორი სწორად მიყრამს, მე შესაძლებლობა სწორად გავაკეთო ბლოკს. თუ ის არ მიყრამს, მე ბლოკს ვერ დავამუშავებ. მე ვჩერდები. აქვს პაუზა. სწორ შემთხვევაში წნეხი როდესაც გვაქვს, გაჩერდი. გადავდივარ შემდეგ მოძრაობაში. გვაქვს რეაქცია, გვაქვს შესაძლებლობა თავი დავიცვათ. არ გვაქვს რეაქცია, ვერ ბლოკავთ. ძალიან ხშირი შემთხვევაა, როდესაც ადამიანები შეცდომაში შედიან და გონიათ სავარჯიშო ტექნიკა, რაღაც პრაქტიკა. დოგმატურია, რომ შენ ესე აკეთო მოძრაობები. და კონკრეტულად სტატიკურად აკეთო მოძრაობა პრაქტიკაში. ეს დიდი შეცდომაა. სავარჯიშოს აქვს თავისი დანიშნულება. ჩვენ ჩავსვათ მოძრაობები, აღვიქვათ პოზიციები და ჩამოყალიბდეს სწორი რეაქციები. სტანგერი, კონგერი. ეს არ არის დოგმა, ეს არის სავარჯიშო ელემენტი. პრაქტიკულად უამრავი პასუხი შეიძლება გავცეთ low kicks. 1 დახოს. ანუ დინამიკა ხდება ინდივიდი და იყენებს იმ შესაძლებლობებს, რაც გაქვს. სავარჯიშოში ამუშავებ კონკრეტულ მოძრაობას. ესე იგი, ლაცაოს ტექნიკაში ვეჩვევით კიდევ რას. ანუ შეგვიძლია კონტრ შეტევაზე გადასვლა. 1, 2. მოწინააღმდეგესაც შეუძლია კონტრზე გადმოსვლა და ისევ შეგვიძლია გადასვლა. არ გვაქვს რეაქცია, ვერ ბლოკავთ. ესე იგი, ლაცაოს ტექნიკაში ვაკეთებთ აქცენტს სწორ შესრულებაზე მოძრაობის და პლუს ამას რეაქციას.